მოგესალმებით, დღეს ვისწავლით როგორ გავაკეთოთ ვიდეო PowerPoint-ში. ამისათვის აუცილებელია გავხსნათ PowerPoint-ი. პირველ სლაიდზე მიუთითოთ სათაური. მომდევნო სლაიდებზე განვითარდება შესაბამისი ვიდეოები და სურათები. Ამ შემთხვევაში მეორე სლაიდზე გვაქვს ვიდეო, რომლის ხანგრძლივობაც არის 1 წუთი და 34 წამი. გადასვლები მენიუში შევალთ, მაუსზე დაწყებულებას გამოვრთავთ და ავირჩევთ შემდეგს. აქ ზუსტად ჩავწერთ იმ რიცხვებს, რომელიც არის ვიდეოს ხანგრძლივობაში მითითებული. ვიდეოს ხმა უნდა გამოვრთოთ და ასევე შემდეგ უკვე გადავალთ დანარჩენ სლაიდებსაც. ვიდეოს მონიშნის დროს დაკვრა მენიუში რომ შევალთ, უნდა მიუთითოთ ავტომატურად დაწყება. აქ არის დაწყაბუნება თანმიმდევრობით და ჩვენ მიუთითებთ ავტომატურად დაწყებას. თუ ვიდეოს მონტაჟი გვჭირდება, აქედანაც შეგვიძლია ამ ვიდეოს დამონტაჟება. ჩასმა მენიუდან ავირჩევთ ხმის ჩაწერას. ხმის ჩაწერის დროს წითელ ღილაკს ვაჭერთ, დაიწყება ჩვენი ხმის ჩაწერა. წერთ იმ ტექსტს, რომელიც უნდა გახვას ფონად ვიდეოს. დასრულების შემდეგ მომნიშნავთ ამ აუდიო ჩანაწერს, ისევ დაკვრა მენიუში შევდივართ, დამალო ჩვენებისას და დაწყება ავტომატურად. ეხლა რომ ფონად გახვეს ეს ვიდეოს, აუცილებელია ვიდეოს მონიშნაც, ორივე ერთდროულად უნდა იყოს მონიშნული და ანიმაციების მენიუდან დაწყებაში ვაძლევთ წინასთან ერთად. ყველაფერს ასე გავაკეთებთ დანარჩენ სლაიდებზე, სადაც ვიდეო გვაქვს და ბოლოს უკვე პირველ სლაიდზე ჩავსვავთ მუსიკას, ფონს, რომელიც გვინდა გახვეს ვიდეოს ფონად. აუდიო და ნავიჩევთ აუდიო ჩემს კომპიუტერში, რომელიც უკვე მაქს დესკტოპზე გამზადებული. ჩავსვავ ამ აუდიოს, ისევ დაკვრა მენიუში შევალ და ვირჩევ დაკვრა ფონზე. აქ უკვე მიეთითა დამალვა ჩვენებისას ავტომატურად და ყველაფერი ის, რაც საჭიროა ციკლის შეჩერებამდე და ყველა სლაიდისთვის. შევინახავთ ამას ყველაფერს და ბოლოს შევამოწმებთ სლაიდშოუდან რამდენად სწორად შევასრულოთ ყველაფერი. კიდევ რაც შეეხება გადასვლები, თუ გვინდა რომ უფრო ლამაზი იყოს ერთი სლაიდიდან მეორე სლაიდზე გადასვლა, გადასვლებში შეგვიძლია ავირჩიოთ სხვადასხვა ფორმატი და ამ შემთხვევაში ერთი სლაიდიდან მეორე სლაიდზე გადასვლა უფრო ლამაზი იქნება. შენახვის შემდეგ ფაილებში შევდივართ, Save as ფორმატს ავირჩევთ, სამუშაო დაფაზე შევინახავთ ჩვენს ვიდეოს და ვიდეო ფორმატში რომ შევინახოთ პრეზენტაცია, აუცილებელია მიუთითოთ MPEG 4 ვიდეოს ფორმატი. ვაძლევთ შენახვას და ბოლოში გამოჩნდება აქ რომ ქნის ვიდეოს და ეს ხაზი MP4-ის ხაზი მთლიანად უნდა შევსოს და ამ დროს უკვე ვიდეო შენახულია. მადლობა ყურადღებისთვის.